ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების კიდევ ერთი ფაქტი მართველი პარტიის რაიონულ შტაბში მორიგი საიდუმლო შეხვედრა გაიმართა. ხულოს რაიონში გამგებლები რწმუნებულების საკრებულოს თავმჯდომარეები და ექიმები შეიკრიბნენ. ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივ ოფისში მისულების სააგენტო ინფო 9 გადაიღო, თუმცა არც ერთმა მათგანმა შეხვედრის მიზეზებზე საუბარი არ ისურვა. ნაციონალური მოძრაობის შტაბში ამ ნაციონალური მოძრაობის შტაბში კი არ გამოსულა სოციალური საკითხებისთვის გამოელ გზა და წყალი ტრაქტორი მინდა დაეღო და დოქტორი ვისაცხდება ეს შეკრება სად არის ამქებების განხილვა სად ხდება არა მე თვითონ შევიდი პიროვნებასა და მითხრა და მომცა ტრაქტორი და დღეს მიყავს ტრაქტორი ბარჯო ისის ხართ აქ შეკრებილები ეს ვებისხებ ერთენულაციონალ მოძრაობის შტაბში შედი ხართ ნაწილ-ნაწილ რა ხდება რა თემებზე არის რო შევად რო გამოვალთ მე რეკეთ თათიმაზე იყო შეხვედრები ჩემი საქმეობა ვიყავი ეპიზოდები არა რა რა ეს ბზონები ჩვენები პირო კომენტარის გარეშე ერთხელ გითხარი ჩვენ ჟურნალისტები კომენტარის გარეშე გითხარი საინტერესო ამაზე კი არ გადმოხდით ბატო ეს საჯარო სივრცე არ არის საჯარო სივრცე ოფისი არის პარტიის ოფისი არ არის არის შტაბი არის ძინა სარჩენო თქო აკრძალულია პოლიცია მოხალახემელო დებობდი შმოგი